ამჩვენებს ბოლოს ნახოთ საკმაოდ საინტერესო სანახაობა თუ როგორ ჩხუბობენ რობოტები და არც მეტი არც ნაკლები ეს ყველაფერი ხდება თბილისში დიდგმის საუნივერსიტეტო კამპუსმა რობოტების შერკინება სუმასპინძლა ღია ტურნირზე ერთმანეთს სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ შექმნილი რობოტები შეხვდნენ დაძაბული ბრძოლების შედეგად პირველ ადგილზე თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ შექმნილი რობოტი გავიდა რომელმაც ყველა შერკინებაში იმარჯვა მეორე და მესამე ადგილი აგრარული უნივერსიტეტისა და ილიაუნის სტუდენტებმა გაიყვეს ამ მასშტაბების და სიძლიერის რობოტები საქართველოში არასდროს შექმნილა ტურნირი აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტის ორგანიზებით ჩატარდა და მას ყოველწლიური სახე მიეცემა. გამარჯვებულ სამეულს ფულადი პრიზები გადაეცათ. შენერ ბზოლა გამოვიდა. რა თქმა უნდა, რთული იყო წარმოადგენა და იმიტომ არ ვიცნობდით მოწინააღმდეგეს ძალიან კარგად. არ გქონდა ნანახი მათი რობოტები ბზოლაში. მარა აღმოსავლეთ ჩემო რობოტმა აჯობა. საკმაოდ დიდ ხანს მომზადავდით ამისთვის. ვაწოდით ყველაფერს ხელით, ჭრიდით, ჩვენ ვიზღებით ყველაფერში მონაწილეობას. Facebook-ით გავიგე მის შესახებ და მთელეკერა ველოდებოდით, მეუღლეც და შვილიც მოიყვანე ამ სანახაობაზე. კმაყოფილები ვართ. ჩემი მოლოდინი იქნებოდა, რომ მომავალი წლისთვის უფრო მეტი გუნდი ჩართულიყო ამ სანახაობაში, უფრო მეტი უნივერსიტეტი, რადგან რობოტიკსი მართლაც პერსპექტიური მიმართულება და ასევე როგორც ინჟინერიის ამის მე ვიცი ჩნაზე ასე საინტერესო ახალგაზრდებისთვის.